წაგვართვა არჩევანი, რომლის დასაბრუნებლადაც დღემდე ვიბრძვით. Იმიტომ რომ საბჭოთა კავშირში თავისუფლება დანაშაული იყო. Чем сидит бабуас, ромелиц, сасулиеро пириго, эклесия даунгриес, састикат семес, да залит какричес. Амишем дексицоцклис болом де сахли да наргамосула. Сагулдо агулот гадамалури са эклесио цигнеби, китрем де дагаргулия. Сабчата кавширши адамиенебс унергауднен им беладебис мимарт сиқварулс, ромота ушвалоб занебитат, холод сакартвелоши атиатасобит адамиени дахруйдес. Ну, могуянебит режима агиара, ром мати умраулесоба уданашауло иго. Да магалитат зогиерти мадганис оджахс компенсациис сахит радио ачукес. Репрессиули режими срулат парсзе иго дамгарабуле. Эс парси гулисхмобда адамиенебис гонебис контролс, альтернативули реалобебис шекнес да дашинебас. Ჩვენს ნაცვლად რეჟიმი წყვეტდა, თუ რა უნდა გვეკეთებინა, გვეფიქრა, გვეჭამა და ჩაგვეცვა. არასდროს მექნებოდა რკინის ფარდის მიღმა განათლების მიღების და სხვა სამყაროს ხილვის შესაძლებლობა. Ამ რეჟიმში ცხოვრება იყო ერთი დიდი ცენზურა, რომლისგან თავის დაღწევის ერთადერთი საშუალება იყო სიკვდილი. რეჟიმი რიგით ადამიანებს ართმევდა კერძო საკუთრებას, მიწას, ქონებას, ყველაფერს. Санацлот ки хуцлиани госпланебит угегмавда халхс сидухчирес марагебис дефицитс да шимшилс. Сабжата кавширма гаанадгура да чамошала интеллектуалური რესურსი და ამახინჯა თავისუფლების, ლიბერალობის, ტოლერანტობის აღქმა და გაგება. Ინფორმაციის კონტროლის საბჭოთა მემკვიდრეობა დღესაც გრძელდება, როცა სახელმწიფო ცდილობს ტყუილების მეშვეობით წაგვართვას თავისუფალი არჩევანი. Сабжата кавширის აჭრდილს დღემდე ვაწყდებით. Да, амачдилс момавлис уимедоба, თავისუფალი ადამიანის დემონიზაცია და განსხვავებულობის ჭიშიქვი. Კომუნიზმმა ჩვენი ქვეყანა კი დატოვა, მაგრამ ჩვენი გონება ჯერ არა. Არ მიყვარს საბჭოთა კავშირი, რადგან ყველაზე მწარე და სამწუხარო წარსული არის. Სულ რომ ვცდილობთ, რომ გადავლახოთ, გავთავისუფლდეთ და მაინც გვიჭერს და თითქოს არ გვიშვებს. Ამ ბრძოლაში დასვენება ალბათ არ გვიწერია. Აღარ მინდა, რომ 20 ივნისის მსგავსად საქართველოს პარლამენტში რუსი დეპუტატის ხმა გავი. Კიდევ იმიტომ არ მიყვარს, რომ ჩემ საბადებამდე 75 წლით ადრე დაიწყო ჩემი თავისუფლების წინააღმდეგ ბრძოლა. Და რატომ უნდა მიყვარდეს?